მოგესალმებით, მომიტა მიგობრჩემი სახელი არ ეძერგი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ხალხო, არის 4-ის კლასიკის, ორიგინალი არის 4-ის HD Project Mode-ის მეორე ეპიზოდს. რაც შეეხება ამ ეპიზოდს, მოკლედ, სასახლეში გადავდივართ. და სანამ დავიწყებ, კაროჩ, ამ სასახლის პირველ ნაწილს, რაღაც რაღაცებს გავყიდი და პატარა იმებს შევითან კარ შესრულებას ინვენტორიში. Is that all strange? Is that ეს მაგალითად? Is that all strange? ესაც მაგალითად. Thank you. კიდე რა შეიძლება? აი, შოტგანი უნდა ვიყიდო. ხო, თუ მოიდა რა შოტგანი, კაცო. რა უნდა ვიყიდო? ა, უნდა ვიყიდო შოტგანი, ხო, იქ გაძლიერებაში ვიყავ, მე და მეთქი რა ხდება, თქვა მიგვიდა. აი, ესე, ა, მოიცა. ა, ჯერ გავყიდი. გავყიდი აი ამებს, აი. Is that all strange? Is that all? აუ როგორ გულიმწდება ხოლმე ეგეთ რაღაცას უყიდი ბიჭო. Broke Riot Gun, აჰა. Delete-ით და rotate-ით. აუ ჩემი. ხო გახსოვთ რო თქვი ინვენტორი მენეჯმენტი ამ თამაში მევასება მეთქი. მოგატყუეთ. ამის დალაგება არ გინდა ეხა. მარა ასწორებს რა რაღაცნაირად, კაროჩე, იმენა ღმა ბავშვობას მახსენებს, მაო. ესე delete-ით არის rotate-ი. აი, ძა. თან კლავიატურაზე მიწევს ამის კეთება და ცოტა ტუნისბურღი არის, იმიტომ რომ delay-ი არ rotate-ი და backspace-ი ჩასმა. ცოტა. Всё. Thank you. Come back. Кай, ეს ხომ აქვს? Всё, всё, ესენი არის, ესენი არის. ფაქტიურად მეტი არაფერი რა, აი, ცესხლოვანი გრენადები, ინსენტინერი გრენადები. საჭირო არ არის. გარდა იმ აგ მომენტისა, კაროჩე. Ну, კი, შეუულია რაღაც რაღაცებში საკმაოდ გამოსადეგი, მაგრამ ეგ არის მთავარი, რისთვისაც ხალხი ყიდულობთ ხოლმე, კაროჩე. ყიდულობთ რა, ვაგროვებთ. აუ ეს იარაღი როგორ მევასება, რაც რიმეიკში ძალიან სუსტი არის. ეხა მას უყურეთ ხალხო? ჰუ! კრევე. აუ როგორ მევასება ეს თამაში და გააპო იმენა. ერთი რაღაცა კიდე რაც რიმეიქს უკეთესა ორიგინალს უკეთესა და აქ შეხედეთ. ეშლი შტოვებ და აღარ მომყვება. აი ორიგინალში კიდე რიმეიქში ძალიან გამიხარდებოდა რა იყოს. ტრო ხანდახან ეშლი პროსტა არ მი ხანდახან ეშლი პროსტა არ მინდა რომ ჩემთან ერთად იყოს. ძალიან ხელს მშლის ხოლმე რა. ვოუ. ეს რანაირ? აა, ის თავში რა გავარტყი, მეთქი რა ხდება? ოი, რა მინდა და მეთქვა? პატარ-პატარა ფაქტები ხალხო ამ თამაშთან დაკავშირებით, რა, ნახეთ. Resident Evil 2-ის ორიგინალსში და რიმეიქშიც თუ დააკვირდებით, ამ პერსონაჟს ქვია ლიონი, მოიცა? თუ დააკვირდებით, ამ პერსონაჟს ქვია ლიონი. აა, იარაღს, რომელსაც ლიონი იყენებს ორიგინალ არიოში, ორიგინალში და რიმეიქში, შავი იარაღი, პისტოლეტი, მაგას ქვია მატილდა, რაც ამ თამაშიც არის და განახებთ, ცოტა მოგვიანებით გეხსნება. მაგერაღს ქვია მატილდა და არის 4-ის ორიგინალში და რიმეიქში ყველაზე რთულ სირთულეს ქვია პროფესიონალი. ანუ ვისაც გინახავთ ეს ფილმი, რომელსაც სავარაუდოდ სკრინზე განახებთ, ეხა ლიონ ધ პროფესიონალ, აი ეგ არის მაგის ინსპირაცია რორამე, ლიონი პროფესიონალი რა. ძალიან ძველი ფრანგული ფილმი არის, მე თუ რამე არ მეშლება. ეშლი, რატომ აწვევი იქით? ეგ არის ძალიან ძველი ლეგენდა ფილმი, შეიძლება ითქვას. კიდევ კაი არის როლა ეგ. ეგ იცით რა დემიჯი გიკეთებს, მეგონი თავს გაცლის აქ კლაუს ეგრევე. ექსელი, თუ სწორად მახსოვს. კაი, მოიცა? ვა. აუ როგორ მიყვარს ეს თამაში, ვაიმე. ძალიან რომ მევასება ძმაო, გაისროლეთ მალე. ეხა ავალ და მაშინ გაისვრიანო უეჭველი როცა ავალ თუ ადამიანი გაქცევას ვეღარ მოვასწრებ. მოდი აქედან გავიქცევი რომ გთხოვარა. კიდევ კაი ჩემი, დაინახეთ სად მოხდა ყუთს. ვაიმე, მალე მალე გთხოვ. ჩვენიერი. უჰ, კიდევ კაი არ გავედი. ეხა განადგურების ხმა ხო გესმით? ერთი პატარა რაღაც არის, კაროჩე, ამაზე რომ თუ ამ ზარბაზანს გაიცვი, ყველა განადო დისპონს აკეთებს ეგრევე. რამდენიც არ უნდა იყვნენ.
ასე რომ აი ეგ პატარა ფაქტი რაც მინდოდა მეთქვა კაროჩე ლიონზე ისოდეთ ხალხო რომ ლიონი იმიტომ ქვია რომ იმ თავარ პერსონაჟს ქვია ლიონი მატილდა იმ პატარა გოგორო არის ბავში იმ ლიონის მარჯვენა ხელი ხო არის ინკულელის სერიული ინკულელის და დაქირავებული ინკულელის მამეთ სეიმშითია არა სეიმშითი არა მაგრამ ხო აზრი ხარ თქვენს გასასწრებლობ რა მაგას ქვია მატილდა ანუ ლიონის მთავარი იარაღიც მატილდა მაგიტო არის და ამ თამაში სირთულეს ქვია პროფესიონალი იმიტომ რომ იქაც ქვია ფილმს ლიონ ધ პროფესიონალ ეგეც პატარა რაღაცა რაც მინდოდა მეთქვა იმიტომ რომ ამ პერსონაჟს როცა ქმნიდნენ კეპკომში კეპკომი როცა ქმნიდა ამ თამაშს მაგათი ინსპირაცია ეგ ფილმი ძალიან უყვარდათ რა კაროჩე დეველოპერებს და ესეთი პატარა ის გააკეთეს კაროჩე რეფერენსი ეგეც რაღაცა რაც მინდოდა მეთქვა ერთი რაღაცა კიდე სტარსის ყველა წევრს აქვს თავისი სიგნეჩერ იარაღი რა რომელსაც აუცილებლად განახებთ მაგალითად ჯილს ქრისაც და უესკერსაც ასევე ბერისაც აქვთ ბერის სხვანაირ ჰებერის სენტკენონი აქვს მაგრამ ჯილს ქრისაც და უესკერსაც აქვთ თავისი ბერეტა პისტოლეტი რომელსაც ქვია სამურაი ეჯი და Resident Evil 2-ის რემეიქში და ორიგინალ 2-ში რო კენდოა ეგ ხوامზადებს სტარსის თვის იარაღებს ტყუებს ყიდის ამარაგებს კაროჩე ასე ვთქვათ Raccoon City-ის პოლიციის დეპარტმენტს და მათთვის კაროჩე გააკეთებს სიგნეჩერ იარაღებს რა ლიონი რახან ორიგინალ არიოშიც და რემეიქშიც პირველი დღე არის მან Raccoon City-ში როდესაც არიორი დამთავრდება ხო დააწინაურებენ და სერიოზული ტიპი იჭდება არიოთში სპეციალურად ლიონისთვის გაამზადებს აპირწეს რო გაიგზელებინა მას მუშაობა უნდა გაიკეთებინა მაგრამ რახან ლიონას სხვა საქმე ჰქონდა აი ეს პისტოლეტი რომელსაც ქვია Silver Ghost-ი ანუ ვერცხლის მოჩვენება აი ეს იარაღი აქვს დამზადებული კენდოს სპეციალურად ლიონისთვის რა რომ თორე ლიონი რო ჩოვლებს სტარსის ეს გამხდარი იყო თანამშომელი როგორც ჯილი ქრისი და ვესკერი ეკნებოდა თავისი სამურაი ეჯი ჩემი ამ თამაში შემილი აი როგორ ვილაპარაკო იცი აი რავი რა ფრანკ ვაკა გიჟად ჰა უგრიდან მოდმიან კაცო აუ ჩემი რამდენი ხართ აი მოიცა ой мойцам кладу катесе вообще ну мы вышору рабаре эгрэве мартиват ховазе хат ар мконда иха магиснерები რო эсენი сайდან გამოვიდნენ ბიჭო ეგ მიკურს ესეც რომ აქვს. აჰა. აი მენიუში შესვლა ცოტა ატრაკებს, რომ არ მოვიტყუ რა. მეთქი გავუძლო და გავგიჟდი. ეს კიდე საცხალია. გასხა. აუ რა მაგარი ხმა აქვს ჩემი რედრაინსო, აი მე. ასხა თავისი წუნიანი თავი. ეს განახებთ ახლა როგორ არის? ამას ხო ოქროსფერი ბექგრაუნდი აქვს. ამას ვერცხლის და პროსტა უნდა შეცვალო რა. როგორც ქანო ამ თამაშზე იმენა ულიმიტო ჩემილია ვილაპარაკო მთლიან ფრენჩაიზზე ისევე როგორც იმაზე. თვითონ ხვაზე ხარ კონკრეტულად ამ თამაშზე და ნებისმიერ სხვაზე. აი, ბევრი რაღაცები ისეთი ვიცი, რაც შეიძლება არ იცოდეს ჩოულებრივმა მოთამაშემ და ამ ძალიან აინტერესებს. ან გაუსწორდეს, კაროჩე, ყოველ შემთხვევაში ხო ხდები. ჩემს დასწორებს, თორსა ადამიანს ისეთ რაღაცას უყურებ, ვინც თამაშობს და თან ხსნის გარკვეულ დონეზე, აი, საინტერესო ფაქტები და მეგეთი რაღაცები. მაგალითად, ერთ-ერთი ვარიანტი კიდე რაც შემიძლია მოვიყვანო, არის ძველი Resident Evil-ები, ვისაც გითამაშიათ, აქვს fixed camera angle-ები, როცა კონკრეტულად კამერები თავისთანი მოთავსებული და შენ პროსტა დარბი ხარ, მარტო კაცა კონტროლებ, ანუ კამერაზე ესეთი ის არა გაქვს რა, ხედვა. ხო და Resident Evil 4-ში, კაროჩე, იაპონურ ვერსიაში მაგალითად, Ashley-ს აქ ეგეთი Ashley სეგმენტი თუ ისიც, როცა Ashley-ს თამაშობა აქ ორიგინალში, რა თქმა უნდა. ა იაპონურს აქ ეგეთი ვერსია, როცა შეგელია მთლიანად ითამაშო ეგრე, მაგრამ ამერიკულ და ევროპულ ვერსიებს არა. ადრე კაროჩე თამაშებში დიდი განსხვავება იყო. არ შეხვიდე გთხოვ. ვერ მოასწრებს ხო? მიდილიონ? ოუ, აკეთან ამდენი რატო არიან?
რა? ეს კიდია, დგაბიჭო. წამოშლი გავედით აქედან. ჩამე შენი დედაც. იეი! ჩემი რა სურთავს? არა! კაი! მაგას უორტები ისეთი ილეთი აქვს, რომლითაც ერთი ფლავს ეგრევე. გასხა. მეთქი ახლა შევამოწმო რეკორდინგი ხო ჩარტული მაქვს თქო. ანუ ამდენი რომ თქვილად მელაპარაკაცო და იქნებოდა ძმაო. აუ აქ ჩვენი ძმა ნახე ზემოთ ეხა. ოპა. ერთი კრიტი რა. იდეო გაი. მაინც რომ მოიქნია ბიჭო ეს. Lord Sadler. Lordy Sadler-ი ვერ გიშველით. აქ თქვენი ღმერთის მე ვარ. მე კიდე თქვენი სიკვდილი მინდა. ბიძრონა ბიჭრებო. აა კომბაინი, არა ამასთან, კომბაინი და ამასთან. აი მეცა, აკეხა, ამას გავხს, ავიღებ თუ არა, ეგრევე ამას უნდა ვესროლო მალევე. აი ა სამი მოკდა. როგორ არის ცი? ყველაზე კარგ ვარიანტში 4 ვეს კლავს. ნორმალურ ვარიანტში 3-ს მაგით და ყველაზე ცუდ ვარიანტში 2-ს უეჭველი. აი აქ რა ერთი, რომლებიც აქედან მოდიან. რომლებიც აქედან მოდიან ასრებენ. ეგ ნორმალური იყო, იმიტომ რომ აი ეშლიმ გახო ის კარტო მეთქი რა გამოვარდა. ბიჭო ძალიან მაგრად გაკეთებული მოდიარი რა. აი რო შეხედო ტექსტურას რა მაღალ დონეზეა. რავი ძმაო აი ძალიან კარჩი კამფეტი მოდიარი ძმაო რა, შეიძლება ითქვას. ესეთ მაღალ დონეზე გაკეთებული მოდი მე არც ვიცი. აკეთან საჩევდივა? სასახლე ხო? Who are you? Most warm welcome to my castle. Who are you? Who are you? Mi amo Ramon Salazar. Ragazzia che. Who are you? Me? Oh please, call me Ramon. And allow me to get straight to the point. აქ როგორ მახსოვს რო შემოტრიალდები? არის როჟერი. უფ, თან ძალიან კარგი. კაი, ეხა საით. აკეთ. უი, მოიცა მოდი დავამახსოვრებ რა, რა იცი რა ხდება. ო, ძალიან მაგარი მომენტი ძმაო, ძალიან. აი, ეს სურათი იწევა, როგორ მახსოვს. ო, 5000. ეს დამჭირდება, ზემოთ ლამპაროვარი. ლამპარაა ხო ახახართ, ცეცხლი. ბიჭო, ორიგინალში რამდენი ლუთია ძმაო? ძალიან ბევრი ლუთი არის და ძალიან მაგარია ეგ, ასურებს. კაი, აბა ვნახოთ ეხა, თუ კიდე შემრჩა. ბაბუს კუნთები. რატომ ხსოს აქედან ერთ-ერთი იღება? უი, მოიცა? კიდე ერთი რაღაცა გამახსენდა. ეხა მას უყურეთ. ტაბლა ჩავარდება ტყუიები. მეტი აღარაფერი აღარაა, ხო? ხო. ეგ ძალიან შუათად თუ მინახავს ვინმე, სხვათა შეიძლება მაგას აკეთებდეს. უი, უი, მოიცა, მოიცა, ეშლი.
Wait. Modi shenak darchi. Ah, chemi pekhis khmebia. Ragats is khwana irad ismoda. Who are you? Shotgun is tqiebi, qovultvis tuzia zmao. Uf, kaya ba zavida. Ara ar gamomivida is rogorc mindoda. Timingები კარგად აღარ მახსოვს. მან არ აღუშავს. გამოწი ეგ თავი მახინჯ. Всё. ეს რიმეიკში ძალიან საშიში არის ძმაო. და ამის სახელით არ მახსოვს ვულვერინი. სულ ძალიან მალე მოვიწყდება ხოლმე საერთოდ. ამათ სახელები. მოდით, მოდით. Lord Sadler. მოერე, მოიცა, პეგება მის სახელი აკეთეროს. არა, კაცო, მოიცა. უცბად გადავხედე და ვერ ვიპოვე. აუ, იმენა, რა კაცები არიან, ჩემი თავს ვაფეთქებენ. აკეთ არ არის რომელიმე კიდე? გული მიგზავს ამას თავი გაუსკდება, ნახეთ. თავი კი გაუსკდა, მაგრამ ის არ მომხდარა, რაც მეგონა რომ მოხდებოდა. Follow me. Ashley, არ მოდი ხარ? სხვადასხვა რაც მინდოდა, მე თქვა ჯეჯობით ეს მოდი იმაზე კარგად მიდის, ვიდრე მეგონა რა. გინდა gameplay-ის თვალსაზრისით და გინ აუჩ. ეს რა უთქვი? არა უშავს? აბა წავიდა. გულია სატენის. გამოვიდნენ ძმები, მოდით, მოდით ბიჭებო, მოდით თქვენი. კაი, მოდით ცოტა crowd pleasers გამოვიყენებ. აჰა, სამზე ყოფა, მეთქი რა ხდება? ვასხავს თავს როგორ მევასება, იცი? და ნატურალური იმისავით რა. აი! მალე? კაია. შვენიერი ის ვაფშე გავაპეის. აი ამ თავარი ეშლის არ მოხდეს? ხო ასე ხარ ბავშვი მთელი მიუყვანო პრეზიდენტს. რით არ მოკვდა ბიჭო? კაი, მოდი ხა ამას გამოვიყენებ მე და ამას გამოიყენებს ეშლი. ორივეს რომ მოკვდა თან.
თუმცა ამ ბერნი არიან ამათი დედა ვატირე. რა? Lord Sadler. კაია, კაია, კაია. ნეიდები მინდა. ნეიდები აქ, აკაჭე ლუთი და ბალანსი ამ თამაშის ძალიან მომწონს. ანუ ბევრად მაგარია ვიდრე არი 4 რა, ორიგინალი, კიდე რიმეიკი. რიმეიკში ძალიან ცოტა ტყუები არის რეჩი, ძალიან ცოტა მართლა. ანუ კი არა, ბევრია, მაგრამ ანუ თავისუფლება არ გაქვს რა, რომ გაისწორო იარაღები ჩენი. ყოველწამ სტენი, ყოველწამ კრავთაო, აი ტვინიგებურღება, ანუ სიამოვნებას ვერ იღებ. თავისუფლად არ გძნობ, თავს არ აძლევს ტყუებში. რაც ერთდროულად კარგიცაა და ერთდროულად ცუდიც, რომ არ მოგატყუოთ. მოიცა? აუ, всё. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი რუმი ამ თამაშში, რომელსაც ეძახიან water room-ი ან waterfall room-ი. აქ გრენეიდი არის მწვანე ერთ-ერთში. ჩემი კაი რა, აი. წლები რო თამაშობ თამაშს მაინც თავისას შვება. Wait. So დავედით. Follow me. მათანო. ეგრევე მოჭიმა ლიონამ სუპლექს. კაია? ინვიზიბლი ფრეიმი აი ეგ იყო, ხალბატონებო და ბატონებო თუ გაინტერესებთ. რა არის? კიდევ კაი ეშლის არ მოხდა. არაუშავს, არაუშავს, არაუშავს. ვაიმე. მოკეთე. რავი, ეშლი, აბა თუ წამოხვალ, გამისტორდება. დამეჭა. სად დგას ის დებილი იმას შეხედე რა. მოკეთე, ზუგნა. მერთო ეს ვინა? ეხა პრეზიდენტს უსმოდეს ჩემი ლაპარაკები. აა ჩემი. ამაჯმეინებ და სამსახურიდან ეგრევე. არა რა, კაია. ძალიან მუღამში რომ შედიხარ, ხოაზე ხარ და? Wait. Follow me. არ მეგონა თუ ერთი იქნებოდა მარტო გამიკვირდა. აუ, ამათი დედა ვატირე, რამდენი ხართ თქვენი? კაი, მოიცა. აჰა, შობას გილოცავთ. და მრავალ ახალწელს. არ ვიცი, რითი მოვასწარი ეგ. მე ვაპირებდი რომ დანით ჩამომეხსნა. გული გამიშლა თან, მე მეგონა მომხდა. მაგან შეიძლება ერთი მოგკლას, აი მაგ ცელმა. Muere, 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 muere. Sada, eh. Ah, okay. Ramagaria Rednaini, chemi. Zan me waseba esi aragi. Khma dziritadat ra, ta gadatenua. Sniper-ი წარა არა, ორიგინალი ჯობია, ჯობია. Gameplay ბევრად კარგი აქვს ორიგინალს. ვისაც აი შეუულია ამ თამაშის კარგი მხარეების დანახვა, ყველა დამეთანხმება, მაგას შეიძლება არ მეპარება, რომ ორიგინალ რემეიქი ჯობია. Gameplay-ი არის ყოველთვის ყველაზე მთავარი, King-ი.
თამაში თუ gameplay არა აქ? Look, there's a crank over there. რაც remake-საც ძალიან კარგი აქვს, მაგრამ ისეთი არა, ისეთი მაგარი არა როგორც ორიგინალს. მე აი ბალანსი, კაროჩე, ყველაზე მეტად მოწონს ბალანსი. როგორ მეუასება ეს თამაში, რამდენი რაც არ უნდა გაიარო ძმაო, რამდენი რაც არ უნდა გაიარო. ნახე, ჩემ ტყუებს შეხედე. გეპიცები remake-ში ამას რო გავდიოდი? აუ, იმენა აი უკვე ნერვები მქონდა რაღაც გადაწყვეტაზე რა. Watch out for me. Давай, миди Эшли. Давай, гана. Ну, а кеха хо гарбиан ту арстеби. Чем ты там дени ариан? Малолион? Ворухай дав. Кайя, кайя, кайя! Ча? Кайк сайшли, дай нахат и вас! Фраза сармо велоди. არმჯერა, ჩემი აი რატო არ უნდა მესროლა ეს ვაიმე ღმერთო ჩემო. ერთ ტყვიას მაინც უძლებდეს ეს. აუ, რაკაია, ვაიმე. ღმერთო, შეო, აღარაფერი, შეო. ძალიან განვიცადე მეთი ყოველთვის ახლიდან გამომიწევდა. ძალიან განვიცადე ძმაო, იქ მომენტი. ჩემი კაი, ეხა ყოველფერი ახლიდან გამიარა, შეიძლება გამეთიშა თამაში. აი, ოღონდაც ეს არა და სხვა ვინც გინდა. Watch out for me. Original shit on sorry remake shit actually rawi go uti are gas kha igrewe apuda rato to rato i sva raperi ra kasaketebeli ta shotgani gadasateni mak zan magari ნუდგები შენი დედაც. ეგ რატომ მოკალიცით? ეხა აკეთას გაიქცევა და მაგითო. და იქით არ მომეკლა ვერ გაიქცევდა რა თქმა უნდა. რატომ ეს მისისტრო გეგონება გვერდზე მიდგან ანეს ზელოდები არ ვიცი მე მოიცა? კაია. ერთს იმიტომ ვარტყავ რომ გაჩერდეს და აღარ ისბინოს რა. ეი გრანადა და სტაბი. უფ. ეშლი გეყო. წავედით. Эшли, წავედით. Ара, кто? Всё. Ра. Геннацвале. Атала. Моди чамоджима. Хоп. Кайцы, чайкут. Идём, кай. First aid spray, да, წავედით აქედან. Мара, и сец ара ро амахურებს სუვენირი არ დაუტოვო. ჩამოდით. ჩამოდით და თქვენ ბატონთან გაგაგზავნით თქვენი დედაც. სედლერი მომიკითხეთ, ბინძურ რომ ნაბიჭრებო. რაღაც 90-იანების ფილმები რო იყო, ხო ასე ხარ? ეგრე რო ვაზროვდნენ. ყველგან არნოლდა რო გამოდიოდა, ანუ ანდამი, ეგ დრო იყო. აუ როგორ ასწორებს და ეგ ფილმები? და კიდე ვინ? აა
კიდე ვინები ჩითებოდნენ ხოლმე ძალიან ხშირად სახიობები. ანო და ვანდამი სილვესტერ სტალონე კიდე ძალიან ხშირად. აბა რა. იე Talia Suri. Sakmaut kargat gavedi svata shosh samasats. Shvaniyeri. Akhetan sad gavdivar. Mengoni inovistadorebtan. Goni. Tu mera mi armesheba. O ara. Ah, ho akseo akeshlis davkargav. Au, un nervos mishlis ist. Male mowishero ist, ra. Echa mikhdebit ek ratomats gavaket. Kachi, echa ishli agar meqoloba da maints aku iknebi. Aha. Ai, esi arjobia. Remake ro iqos pirikit. Bari gabara gaku chemtan mishvole. Akorat chasamtrovi ari shushats ro ak, kho? Tu ikit. Kho ai ik mengoni. Kho ai sobolosh. Shvenieri? Shotganis tqvebi qovultis osasi amounoa. Shvenieri? Welcome. Got some rare things on sale. What are you buying? What are you buying? Is that all? Thank you. Is that all? Is that all? Is that all, stranger? Thank you. Is that all, stranger? Thank you. Is that all? Thank you. Is that all? Come back any time. Ეგ Red Nine-ს ბოლომდე გავმაქსავ დედას უტირება მიარახს. ერთი რაღაცა რაც სულ არაა საჭირო არის ის იყიდო. Two Fire-ის არ უმატებს კონდახი აღარ მახსოვს რას უმატებს ეგ. ჩაჭი ვერ ვიხსენებ. რასაც. აუ აქის არ არის? რაღაც აქსები როარ ჩამოკიდებული ჰაერში. ფაიმეს რა მაგარი მომენტია. აქ რაღაცა პატარა შორტი უნდა გავაკეთო ჩემი YouTube ჩანელისთვის და ზუსტად ეს ადგილი მჭირდება. რასაც დავამახსოვრე, აი აქ, აი. ამ ვიდეოს გავაკეთებ, ამ შორტს მე გავაკეთებ და მიხვდებით ეგრევე რაც არის რა. აი აქ არის უმაგრესად გაკეთებული survival horror-ი, უმაგრესად. ნუ ეს ვიდეო რო ატურთული იქნება საერთოდ ეგ შორტიც უკვე გაკეთებული მექნება. რას ნიშნავს horror-ი, ეხა უყურეთ. წარმოიდგინე მოთამაშე პირველად თამაშობ ამას. როგორ ცდილობს ატმოსფერო შენზე გავლენის მოხდენას და როგორ ცდილობს თამაში რომ ისე გაგზნობინოს რომ ძალაუფლება შენში არა. აი ამ ეტაპზე თამაშის ხო გონია რომ უკვე ნებისმიერ რაღაცას შეგიძლია დედაუტირო. ხა ხო ამას უყურეთ, გთხოვთ დააკვირდით. ჩახტი. ამ უღამებს მუსიკა როგორ შეიცვალა. ეხა უყურეთ. უკნი და ხმა ხო გასმის, იხედები და არაფერი არ არის. აუ როგორ მევასებაჩ. ლელი თამაშია იმენა რა. ა
აა ჯერის უნდა გავაკეთო ეს წყალი დავაშრო. მოიცა? ხო? ლაზერი რო ინათებათ, ან მაგით შეგიძლია მიხვდე. მოიცა? ძალიან მაგარი რაღაცები არიან ეს ნოვისტადორები. ტიემპის ტყვეები არ მინდა. წესით ამ ნოვისტადორებს უნდა გაიქცე, დიდად მნიშვნელობა არ აქვს მაგას. აი რა მაგარი მომენტია, ბიჭო, ხო ჩამოხტები. მუსიკა ხო იცვლება, ეგრევე გაბნევს. იცი რომ რაღაცა მოხდება. ჩახტები, გარბი ხარ, უცბად რაღაცა ხმა გესმის, უკან იხედები და არაფერი არ არის. არა ძალიან მაგარი თამაშია, ამის დედავატირე რა. აი ეგ პატარა მომენტი ჯერ მარტო რა კარგადაა გაკეთებული ძმაო. საერთოდ თამაშები როგორ არის? იმამეთ ფილმების და ყველაფერი. რაც უფრო ბევრს თამაშო, მით უფრო შეგიძლია მე დაფასება და დანახვა იმის თუ რატოა მაგარი ეგ. სად მოვასწარი კარატე გავიკვანძე. ვაა, ჩემი кай. აქ შემოდიან, ვერ ვიხსენებ. გონი კი, ხო? კი, შემოდიან, თურმე. ამაც წერია აქ ნოუთი, ხო? ხო, ბაზარი არა. ძალიან მაგალ დონეზე გაკეთებული თამაში არის, აი როგორ არის ეს გაკეთებული იმენა, აი არ ვიცი როგორ ახსნა რა, მაგრამ თამაშებს საერთოდ ძალიან მარტივად ეთყობა. აი როგორი გულითაა გაკეთებული, ინტერესი რა არის, ხო ხვდები და ამას იმენა რა ვიძმაო. კიდე ერთი ხო არის აქ თუ ორი კიდე როგორს მახსოვს? უა ეს кай რაღაცაა. რო წარმოვიდგენ Resident Evil Code Veronica's remake-ი რა შეიძლება იყოს და რამხელა პოტენციალი შეიძლება კონდეს მაგ თამაშის remake-ს, ვაიმე რავი ვაფრენ. თან ჩემი საყვარელი არის ეგა და პლუს აი იმედია იქამდე ჯერ არის 9 გამოვა. არა! აუ. შენი. კიდევ кай არ მომკლან რაღაც ეგეთი ბიჭო. აა მეტა. თან მაგარია. ზემოთ რო ხდება ნახევრად ბლაინდზე ვესწრი ხოლმე მაგას. და კარგად არ ჩანს. აი უფრო რითი მომუღამებ, იცი რომ მიზანშია ლაზერი ენათება. აი თუ დაკვირდებით ეხა ხო არაფერს არ ენათება, მაგრამ თუ რაღაცას ხდება გზაში, წერტილი იჩითება მე. აი შევესები, აი ნახეთ. ხედავთ. არა! აია, ბოლო ტყვით მოკვდა ზუსტად თან. ფუ! ჩემი რამდენი ფლეშბენგები მაქვს? ეს ძალიან გამიმარტივებს ერთ პარჩი გასვლას, ძალიან და ძალიან მიხარია ეგ. ყველაზე მეტად ადგილი რაც ყველაზე მეტად მეზღებანო თამაში.
ერთი ხო კიდე აქ? ესენი ყველაზე რთულ დიფიკულტიზეც კი რიმეიქში ყდებია სამთხუიაში თუ არ ვცდები. ძალიან მარტივად ყდებიან ძმაო რიმეიქში, ძალიან. აი ხა. ბიჭო, ეს რაღაცა კლაუს ერთში. იცით როგორ მეზარება ამ ყველაფრის გაკეთება? აუ, ჩემი ბედის რო ვიცი? ამის ზედა ვატირა ძმაო, წავალ უკან დავამახსოვრე. თორე აქ რო ეხა მოუკვდე გეპიცები შეიძლება გავთიშო თამაში. თან ხო ვიცი არა რაღაც სისულელეს გავაკეთებ მაინც და მაინც მოუკვდები. მირჩევნია რომ წავიდე და დავამახსოვრო, მოიცა? ესე არ უნდა მოვიდე, ხო, ხო. შორს არაა დასამახსოვრებელი, რა სავარია. ერთი კარი უნდა გავაღოთ, სხვა აი, კიდევ კარგი კოდრონიკას არ ვთამაშობ ხე, აი, თორე აი მაგ თამაში ბექტროკინგი. ყველა არისში ბექტროკინგი გამახიზიანებელია მეტნაკლებად, გაჩნია რა, იმიტომ რომ კოდრონიკაში ძალიან ბევრი კარებები არის და მუსიკა რატო შეიცვალა, ე? წესით რაღაცა ცოცხალია კიდე მანდა, რა ვიცი. მრა უნდა იყოს როცოცხალი. ხო ყველაფერი მოუკალე. ეხა შემთხვევით იმაზე რომ გადამეწე რა გავგიჟდებოდი. ეხა ვფიქრობთ ან კიდე თუ არის რაღაცა ისეთი რამე საინტერესო რაც შემიძლია გითხრათ ამ თამაშზე. დრო და დრო უფრო გამახსენდება. ხო ვაძე ხარ ან ყველაფერი რომ აგიხსნათ. ხოდა თუა დავიჭერ რამე ცოცხალია და ეჭვი მეპარება შეიძლება რამე ბაგია. ეხა რო კიდე ერთი გაიჭიტოს. რაცუდი რაღაცა ფეხის ხმები რო გესმის, მაგრამ რო ვერ ხედავ რა არის. ჩემი გული დამარტყავდა ღმერთს მეცავარ. კიდევ კარი. გეუნები რო არ დამამეხსოვრები და მოუკვდებოდი მანდ, ვიცი რა. ეი ცოჩი, ჩემპიონს დავაბრალებ მაგას. ბიჭო, არ დაბედი კაი მაქ რო არ მოვითხოვო. საკმაოდ იღბლიანი ვარ მართლა. ან სადგავდივარ. აა! ძმებო! აუ, როგორ გული მწყდება ბიჭო, რომ აი ხვაზე ხარ უზრდელი ტიპის როლი უნდა ვითამაშო რა. ჩემი, ჩემი ლიონ, რა საკეთებ თუ ხალხი ლოცულობს ამის ზედა ვატირე და შედიხარ. სად გარბიხა შევირიშვილო შენ? ვინ მოგცა სიცოცხლის უფლება? უნდა დაიმსახურო. მორი ეს ვირი. ნახე ჩემი რა ფუცხრიან ბიჭო. რამდენები არიან ეს ზელოდები ნახეთო? ჩემი ხო აი ხო არ გადავს, ეო? ჯიჯი. აი ხა ის კიბე ჩამოვიდა აქ ბარიგა გაიჭითა. Welcome. Got some rare things on sale, stranger. What are you buying? What are you buying? ბარიგ რამე? What are you buying? რამეს ხوار გამაძლიერებინებ. აი. What are you selling? რისკი დვა შემილია? ანა პერი ისეთ თის მაინც რას უმატებს? არა ეს არ მჭირდება ხო? არა რაღაცა ისეთი რა.
კონდა ხი არის როგორც თქვი, მაგრამ ძალიან საჭირო არ არის ბიჭო აქ. რამე სხვა უნდა გავარტყათ ხო და ეს შემოდის ვერ ვიხსენებ. არა არა, აქ მეგონი სულ სხვა დროს შემოდიხარ. აი როცა სნაიპერით აღგובה შლის ეგ მომენტი არის. მე თუ რამე არ მეშლება. აუ, ეს მომენტი როგორ მეზისღება. ოო, კაჩე, ეს თამაში როგორც გამოიჩევა რთული ბოსებით, ასევე გამოიჩევა ძალიან რთული ფაზლებით, ხალხო. იგი ბაზარი არა, აი ეს და, გეთახმები. ეხლა ის წითელი შიმპანზე. არ დამეჭირო? გთხოვ. შვენიერი. რა ხდება მამაო? აუ, ჰილი ბევრი არ მაქვს და აუ თქვენი. ეხა ეს ვირიშული წრეზე დარბის ბიჭო? აი, სადამ მოვიდა? აუ, გავაბრაზე. ეს მაგარი შოტგანი არის ძალიან. იმენა მეუასება. მოერე, მოერე. აი, გადაგიხურდეს მალე ეგ ჯართი. ერთი კროსბოუიანი კიდე მეორე სადა? ეს მეორე. წავალ იმათაც მოკლა და ბარემ. აი, ბარემ ჩავალ. გაუწმინდა ყველაფერს და ამოვალ რა. აქ ყველაფერი აღარა. აა, სნაიპერს თქვენ. სნაიპერი ძალიან ოპი არის. მიზეზი რატომაც გრითიც განსხვავდება ძირითადად რიმიქსთან ორიგინალ სნაიპერი არის. ნებისმიერ ნორმალ ენემის სნაიპერი კლავს one shot headshot. მაგრამ რიმეიქში ეგ ეგრე არ არის. აქ რატომ მახსოვს გველია ერთერთში? მეგონია იქითა პატარაში. აი სუბოლოში. ვარა, ხო. შვენიერი ლუთი ავიღეთ ან. ძალიან ძლიერი არის, კაროჩე, ორიგინალში სნაიპერი ძალიან. გამაქსვაც კი არ ჭირდება, ხო ხედავთ, ანუ მთელი თამაში სნაიპერს ესე იღებ და უსეო რა დაგაქვს. ნებისმიერ ნორმალ ენემის თავში გაარტყი სნაიპერი ეგრევე one shot-ი. მოერე, მოერე, სე, სე. შვენიერი. ჯერჯობით კარგად მიდის ყველაფერი. ის წითელი მაგარს დარბის ბიჭო. წითელი ზელოდი. როგორც გითხარით ხო, ამ თამაში ხო არის ძალიან რთული ისენი ბოსები. ყველაზე რთული რაც არის 4 სახასიათებს ორიგინალს არის ფაზლები. 1 2 3 4 შემეშალა ის არ უნდა დამეჭინა.
Ciao. Metki raukeni. Kaç erti 2 3 4 magis paroli ra. Es ra xteba, ke gana maxsus es. What the blessings of Ayi estan. Կամրա ոտ կոսեի դրմա, էյ, չէ մի, այ, ամաթի, ոպա, այկ ուրդեպի, կամա ույդ մեր, կանաբի, մե օր է, էս են իրո մեզի զղեպա, չէ, շորի դանով ուրղավ են տույս, այ, չէ մի, Այմ ոյց այխ ունդը դոտգի այյակ այյ Հոյ իման քրոսվով ութի արգա ատրագոս Ա, հակա, ա Այ, գամով իդա մեր օր է պարտի է, սա դամացի լատավուշի դա ամուղամ էտ Թավտանո դայր չոյի, սնայպերի, կետա, էրով Իդեո գայ Եխա վինիս ուսի պեջո սնայիպերս, սկետ ամաս Սանտ ույս բուրղամ ենց մաղ ես ենի Թոգ, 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 այյա Գայ Համջեմի, ռախդ է բամ տամարշի պիճով Այդ տամարշիր ոգ եմ աղարիցի սխոանում, ռասիս ուլալեմ ոյի պիկրոս ու ամչին աղաց սիգիշ եվ չի տավել Այդ իրոգ գոնի արո տամարշմա լիմիտի ամոց ուրա մաշին ինձխեպա մեն գոնի Այս RPG Հաղոն է խապիճև մա Ակ իսա կնոկա արի խորաղաց հոգոտ ասուս Այս ենի Ակ ենա խուամով է դի Ե՞ ակր արի, արա արա ակետ են համոսասրոլի արարի Ա, ես տավի ջերով Սեղ, ահա Ահա, կայի ժիտնեն Հախալ խիյաչ է Սե որակնիս դայի բրիտ ես տավեպի Կոնի Ձան գիժե բիալ են եխամակ էք է տրախացել պտան սուպտ խիլադուար խոմ է Հոմլս ասասա պետք է բելի ուկավի ա Ավ այդ դինամիտ էպի գանսակ ուտրեպիտ Իդե արդխլ գայիցրյան գոնի, թու թավ Սամնի արյան, բազարի արա Ահա, տպատոն է բա Ուա, իչպիրոմ այնց սոտամակուս Ես արմաց խոպս Ուկանակ զգայի գոտա ակետ զրեմոցան մեր որիս արտուղ զգզա Հոմալից արի ակետ, խո? Դամարջունի, հո
ამ თამაში სამ ეტაპზე უკვე ნებისმიერ რაღაცა შეიძლება მოხდეს რა. ძალიან ქაოსი არის როჩი აქ თამაში. ეს კი მაგარი მომენტი არის. რაცოდი ამან ლუც რო არტოვებენ. კაი, აქეთ რა არის? ვერ ვიხსენებ. ჩემი არა კოდრონიკას თამაშის მე რა კაია კარებებში ესე რო გადიხარ ბიჭო. შვენიერი. აქ როგორც მახსოვს ბევრი ბრილიანტებია შადრევანში. ნახი რა მოდია ბიჭო, გრაფიკა რა კარგი აქვს. აქ ეშლი არ შეგელია ასვა და ცა პროუკენ ბატერფლაი შეგელია და იტრიო ეგრე. შორიდან იმიტომ ეს ხომ არა ისე ფრინდებიან ბავები. აი ეს გოლდი სუმაგეთ და დროფილი არის. აი აქ შეგელია ეშლი ასვა და პროუკენ ბატერფლაი არის შეგნით. აი დათი თუ თამაშობს სეპარეიტ უეისი შეგელია ახტე ჰუკშოტით. ე ჰუკშოტი ეიდა საკაცაკ შვენიერი. შვენიერი, ლუჩი საკმაოდ კარგად ვარ. დაჟე მიკურს. მინდოდა ერთის მოკლა უეჭველი. ხანდახან გეგონება სისხლი მწყურია ხა. უფ, კიდევ გაი. ეს ადგილი ძალიან მეზიზღება, მაგრამ რაც მე მეგონა, კიდევ კარგი ეგ არ არის. რაც მე მეგონა, ბევრად უარესია. ორი ის რო არის, ვოლვერინი. მას ლოკინებს და თან მეგონება. ხასალაზარა მებაზრება, ჩემი ბიჭი. მანდ. კაროჩე დაგერხაო რა. ამადგილს შევეცები რა შეიძლება მალე გავიდე, იმიტომ რომ დიდად არ მიყვარს ეს ადგილი. ლაბირინთი მეიზი. თან თუ არ იცი საით მიდიხარ, რაც მე არასოდეს არ მახსენდება რომ არ მოვიტყუო. აუ გაი შადრევნებთან არის ის რაც მე მინდა. კონი ო ერთი აქ. აქ კუთხეში რა არის? ოპა. ჩემი გული გამისკდა. ამებში შემოხტომა შეუულიათ და მაგითო ვიყურები აქაც. ხანდახან უფრო სიურპრიზის ეფექტი რო ქონდეთ, შემოდიან მაგებში და მაგითო არ მინდა რომ უკნიდა დამარტყას.
ჩააძაღლდით თქვენი ბაბუს. აი აქ ვსე მეორე და მორჩა. არა, აქ არ არის? სადაა? ნუ დაბლა სართულზეა ერთი შადრევანი და გული ჩემი კაი ხო არ გადავდო. ჩემი რამხელაკბილები აქ შეხედე რას გავს. რა იყო ბიჭო? მალე ლეონ. რა გამოფრინდა კუკირუკივით? დაინახეთ რამხელა ჯამპი გააკეთეთ, ა? კაი, ხა. სამოდამდა გადავხედა უცბად კარგად. ფუ. ძულს ეგი არ აღიამთამ. ა, აკე, შე ვაკავ მეორე. ჰა, შე. ვაიმე, ჩემი რა უშეო, მოიცა? ვო! აი ხალხი მართლაც მორჩა კინო. ჰეი. ვაიმე. მალე ბიჭო. რა მოხდა მამაო? არ გავგიჟდი ჩემი. იმ ხელო მაძლიდან გააკეთეს ჯამფი რო ვერ ხედავ ვაფშე. ხობ და რაღაცა მახდება. გავგიჟდი ძმაო. თან რამდენი ისვის გაკლებს? მამენტ აბა რა იქნება სახე-სახეს. იმენა სახეზე კმენს ტიპს. აუ ეს ისეთი მაგარი კაცინი არის. აი, როგორ შეიძლება რა ეს არ ნახოთ. Put your hands where I can see them. Sorry, but following a lady's lead just isn't my style. Put them up now. Eida. Bit of advice. Try using knives next time. Works better for close encounters. Leon, long time no see. Leon. Eida. So it is true. True? About what? You working with Wesker. Takhma. So it is true. True? About what? True? About what? You working with Wesker. Wesker. აი ხალხო, ხუთაში რო ითამაშებ ერთ თამაშს, ყველაფერი გამახსოვდება, დამიჯერეთ. ძალიან მეواسება იმენა. ძალიან. ეს ღია რატოა? ვაი, ეს ამას უძებდი. აუ, ეს აკრა მაგარი არის, ჩემი ეშლის მომენტი. ვაიმე რიმეიქში ეს მომენტი რა კარგადაა გაკეთებული. როგორ შემიძლია ორი სიტყვა მაგას არ დაუთმო, ხა ხალხო, ცოდო არ იქნება? აი ძალიან ლამაზად და ძალიან მაგრად გააკეთეს მაუ ეშლისთან მომენტი. ძალიან. Got some rare. What are you buying? გემიცები აი მართლა მოხიბლული რო დავჭი ეგრე იყო გაკეთებული. უმაგრესი და ულამაზესი ჩემი. საღო. Come back anytime. აი მარტო ტაშის დაკვრა რო შემიძლია, ისე იყო ეს მომენტი გაკეთებული. მოდი დავამახსოვრე მაინც. წინ არ ვიცი რა არის და მაგითო. You working with Wesker. სხვათაშორის ამ თამაშს დიდი პლუსი იცი რა აქვს? ნებისმიერ თანამედროვე თამაშში შემიძლია ავიღო მაგალითად და შევადარო თუ რამდენად ჯობია ეს, იმით თუ რამდენად სწრაფი მენიუ აქვს და რამდენად აი მოყვება რა, კაროჩე. ძალიან კარგი არის ძმაო, ძალიან. აქ ღვინოს უნდა გაარტყარო რამე და გადახაო. ბოტს.
Potskier, kacau, chicas. Ako wir gadi haro gort maxos. Ra? Akina sad mi udi war wapshe. Ak ertert imashi gueli, aia, kai? Ara, sadgatz ari karoche. Ta, kari kide sadgatz txadrak iztapa, treasure. Uai, me! Guli, txemi kai. Esani arz maxoda akro ikunen. Ai, es maxoda. Prostaz romot uchi iko egaru itzabe. You working with Wesker. Ake danik joebtan gati jark. Ai, maitza. Kaketara peri armezak meba. Sana Ashley arm gauz. Txer. Huf, eset zartuli momenti jatzmao, zartuli tan. Magaz mihutu bitrat omaz txaulet. Tu mestorat maxosek, da uitkot magit. Echa meak txerdeba, ez. Na? Ez ez nahi rame unda mazuliko makaz. Kodexe? Atala taui. Ara, kaia. Hau mehukti tera ratu ari zai iman dertu li amaztan txubi. Tau idan ahatzen edo da gamo ikze. Katxe, katxe, katxe. Zio. Pare megetz gaua kolot. Uff. Ჩემი თავიდან თუ ვერ მოტვინი აი მაგასთან რა ხდება, აი ეს შეიძლება გადაგიაროს აი ამან. ეს ვინა? საწოლე ჩემი ეს მარტო რატო ჩამოუშვის? Ez ahal izkintli gaitxi da. Patara. Eja izkite joa mohte bat, zalk. Ra? Mom deus. Jo, mom deus. Ай, чадзагдит, чем ицот гдамасадет гавидя мотахидан. Хар гамикведеба киде 1 ро чамохтес. Опа. Каякетан сайт. Акет. Ау, эстра моменти чи. Гадао. Go ahead.
Moitza. Patara skintlebi ro nervobs mshli, ara uizmao, egri araperi mgoni. Akeda rogors maxsos ur shemodian, kho? Kho. Au ra kargia snaiperi biche originalshi. Zan kargia zmao, zan. Kargi. ეს კიდე რემიქსი ძალიან რთული ადგილი არის. რა უკენი ხამით? ა. Muere, muere. გულიდაო. Так, че скинтло мардо? Чё, кашка мана садамтарда? Ак ყველაფერი, ეხა გემრიელად რივორდს ავიღებ. დამსახურებულს. სიკანა მახსოვს აქ ადის თავის ეხა ლიონა. წესით კი? ვაუ, რა. ეგეც იმახლაზე არა დაადის სხვაგან. დაი. მოიცა? აი, ესე თუ ეტევა. ზუსტად. შვენი ერთო აბარა რა кайა ქთოვეს საიღერა ვაიმე არა აა кай მოიცა ყველაზე კარგი ვარიანტი შემიძლია ეს გამოვიყენო ეს აიღე შვენი ერი აუ მე მოყინება ჩემი რამდენი ისდავლიეთო აა გაზიანი პროსტა კოკაკოლა არ დამილევია. კოკაკოლა кайხანია სხვათაშორის არ დამილევია ისე. რავი, რამდენი დრო გავიდა? სადღაც ერთი თვეზე მეტია უკვე. ამასობაში საათსა და 13 წუთსაც მიუგაკუნეთ და ერთ-ერთი ძალიან რთული ადგილი მოდის და აქ ბარიგაცაა. აი, ორი ვოვერინი რო არის მაგადგილს ველოდები. წესით აქაა ამ ოთახში. არა, არა, ამ ოთახში არა. ორი კარიანი მიდან შეთიხარ და მაგით მასწავს. მაგრამ აქ რა არის? ნოვისტადორები? არა, ნოვისტადორები ეშლი უნდა მყავდეს მაშინ. ვერ ვხსნებ. Got some rare. What are you buying? Is that all stranger? Is that all stranger? Is that all stranger? Is that all stranger? კომიკი. Всё, მეთქი რატო არ ყედულობდა რა ხდება, გამიკვირდა. ეს რა არის? Вообще антри дебайк. А. Всё, ра морча менгони, ეგარი. Кай. What are you buying? А, царапери, ეგა. Рауи, барик. Тасапасებელი კაცი ხარ, ძმაო. Ак. Хо, базари არა. ეს საკმაოდ ისეთი მომენტი არის. ხაიშლი უნდა დავაზღვიო. და ამის მერე მოდის ეგრევე ეშლის სეგმენტი, ხო? აუ ძალიან არ მომწონს ეგ. კაი, მოდი. რასაც გავაკეთებ ხა, გადავარჩენ ეშლის და კაგრას ამით დავამთავრებ დღეს რა.
Kai, gatzerdi eskli zorek, epitzebit hau apretin eusen tauz. Ak ez zurati joitzeua. Oh, suen iere. Radgileb ziaktip spuli damaluli, sedleraz. Mara ez jo Ramon izazakli ari, azero, meko ni Ramon azi ari ekpuli. Ramon ni... Kai, moitza? Ezit snaiperz trobi zuna gauzua egma gram, snaiperz trobi mena neba. Muere... Cioè, co tak utrze się mańc mi tito? Ashley! The door's locked, I can't open it! Chmist embri arasno desatu arecu leba, marto ciwis! Ei, shewa gde ukan karepshi. Sa. Au agar mak, ah, moitza. Kaia. Ashley, luti mainz aiger, ah... Neta hitz odez, ramdez nix nauz. Oie, bi agar mak bitxo? Gada, o? I got the key! I can get out! Tau ai! Aha. Kai, moitza aiger azat gauaketeb. Ai ez tliana titon patara txepteri bit Ashley trotza tamasob segilia japonur versiaze ari otkiz originaliz itamaso tliana fix gemora engele bit marto japonur versia ogont Europul eta Amerikul zaraak ek Adek idioto. Sam ჯერ უნდა დაწვა ეს ხში და კვდება. Საბოლოოდ. Ვაიმე. Ну, всё. Разს გავაკეთებ, არის? Э, კიდე ერთი, ატო. О, ეს არ მახსოვდა. Რატო მახსოვდა რომ ერთია მარტო? Hasheni babuts. Ano ai, rau azro gasasuleli ai khais, ra ari bicho. Ro ver movides da tan eses rolo. Muere, muere. Modi sheni. Aha, chame. E khair ti samorch, taibrideba igets. Ina tar movishoreb am qolapers, ara shendek parchi agar momitsios. Ai rats mere mezareba ro gavageto. Titan khsnis ne da? Ara ara, titan khsnis. Nu khsnis, basta zanela.
Oh, Ross, you utterly lives. Movie that jumps the deep. Ranaira that real lives, which is a dragon in the mid scene of a rope. Shuakrahteva. So I'm all up as many Leona Saugrips, my sisterly. Сходи, ребята, сейчас троит. Опа. Сотал деникеш. Разве цуар сарвамбо барасудис? Кай, всё. Эгарис, рахалхо. А, дрейсату сам эпизод смоклет. А, ами сак давамтаурэб. А, HD Project Modis короче. А, ари 4-ის ორიგინალის. Да, ვიგელდებით მოკლედ შემდეგ ეპიზოდში. Дрейсату сулэс. Мадлоба, ура, дрейсату, თავს გავუფრთხილდით და Peace.